რასთავაზობ დევნილებს განსახლების სახელმწიფო პროგრამამ. დევნილთა დიდ ნაწილს იგივე ფართები დაუკანონდათ, რომლებშიც აქამდე ცხოვრობდნენ. ნაწილმა ფინანსური კომპენსაცია მიიღო, კიდევ ერთ ნაწილს კი ადაპტირებული გარემოს დატოვება მოუწია, თუმცა სანაცვლოდ საკუთარი ჭერი და მიწისნაკვეთი მიიღეს. როგორ გაგრძელდა ხმაურიანი გამოსახლებები? ტოლისა და განსახლების მინისტრის კობა სუბელიანის პოზიცია მის მიმართ არსებულ პრეტენზიებზე და მისი უწყების საქმიანობის შესახებ. სტარდა როგორ ცხოვრობენ დევნილი ოჯახები ახლა უკვე საკუთარ სახლებში. წინცხარო ფოცხო ეწერი ზუგდიდი. დევნილთა დღევანდელი ყოფის რეალური სურათი. დევნილობა ნაწილი მეორე. ქეთი ქაშაკაშვილის სპეციალური რეპორტაჟი. ოჯახი ცხოვრობდა. თითო ოთახში დაახლოებით 5-6 ადამიანი. ჰქონდათ საერთო საპირფარეშო და საერთოდ არ ჰქონდათ სამზარეულო და აბაზანა. მიუხედავად ამისა, გამომცემლობა სამშობლო და დევნილების გამოსახლება იყო ერთ-ერთი ყველაზე ხმაურიანი. ვერც ერთმა დევნილმა ამ პირობების მიუხედავად ამ ოთახების დათმობა ვერ შეძლო. ფილი სამხედრო ჰოსპიტალია. აქაც დევნილები ცხოვრობენ. ისინი ამ შენობიდანაც ხმაურით გაასახლეს. გასახლებების შემდეგ კი თბილისში პლაკატები გაჩნდა. 3100 პლაკატი თბილისში სხვადასხვა ადგილზე გააკრეს. კობა სუბელიანის ფოტოები და წარწერით არა ფაშიზმს. ეს არის აბსურდული ბრალდება, მით უმეტეს განახეთ შედეგებს. რა შედეგები შეძლო საქართველოს ხელისუფლება დევნილების ცხოვრების გასაუმჯობესებლად? რა შედეგები დააყენა? ამას ყველაფერს გაჩვენებ და მე საზოგადოებამ გასაწოს. რეალურად ყოველდღურად მარტივებით ვარ და ვცდილობ მათი ყოფა და ცხოვრება გავაუმჯობესო და რეალური შედეგებიც მაქვს. მათ სიდისე იყოს ეს თუ ვინმე პოლიტიკურ ინტერესებში შედის და ამით თუ პოლიტიკურ ქულებს დაიწერს, მე თვითონ ძიდობაში მოახმაროს. სუდის არის რომ დევნილების უბედურებაზე პოლიტიკური ქულები არ უნდა დაიწეროს ადამიანმა. სახლები დევნილებს საკუთრებაში გადაეცათ. სახლთან ერთად თითოეული მათგანი საკუთრებაშია 1 ჰექტარი მიწის ფართობით. ამ სახლში სამაჩაბლოდან დევნილი 15 სულიანი ოჯახი ცხოვრობს. რამდენიმე თვის წინ ისინი მუხრანში ორ პატარა ოთახში თავსდებოდნენ. თუმცა დღეს ეს სამსართულიანი სახლი უკვე მათია. 15 სულიანი ოჯახისთვის ალალი იყოს. ღმერთმა გაამრავლოს, ჩიდობაში მოახმაროთ. საკუთრება იქნება რასთავარია სამართ და დაბრუნებაში მოგეხმარებინოთ, გამოგეტენებინოთ, როცა დაბრუნება იქნება, ხელსარიანი როარ მოგიწეოს ახლა, ამხელა დავლაცი და ქონება გიქნებათ. პლუს მიწა 9 ჰექტარზე მეტი და სახლები ნახეთ, აი ძირითადად როგორი სახლებია. ეს არის იდეალური განაცხადა და ეს არის ნამდვილი სამსახური. და ის უცინდელი ყოფა მათ იყო დათული სამსახური. და ეს ვითომ სერბოსი ბრალული, რომ ვითომ გასუშვებო. ამ ხელა სახლის ჩუქება ფაშიზმია. დაე ვიყო ფაშისტი.
თეთრიწყაროს რაიონის სოფელ წინწყაროში წლების წინ ბერძნები ცხოვრობდნენ. მოგვიანებით მათი დიდი ნაწილი საბერძნეთში დაბრუნდა. ამ სახლების შესყიდვა კი სახელმწიფო მდევნილებისთვის დაიწყო. სოფელი გაზიფიცირებული და 24 საათიანი ელექტრომომარაგება აქვს. არის უხმოსავლიანი მიწაც, თუმცა მიუხედავად ამისა თეთრიწყაროში ჩასახლებული დევნილები საკუთარ პრობლემებზე მაინც საუბრობენ. სოფელში არ არის საავადმყოფო და აფთიაქი. არ არის წყალი, რის გამოც მათ წყლის ზიდვა საკმაოდ შორი მანძილი დაუწევთ. თუმცა მთავარი მაინც სამუშაო ადგილების არარსებობაა. ერთადერთი პრობლემაა და დასახელვა. კარგი ხდება, თუ შეიქმნება ესეთი პირობები, რომ რაღაც სამუშაო ქონდეს ელემენტარული შემოსავალი. მიწის გარდა. მიწა არის, კი ბატონო, დავამუშავეთ. მაგრამ ეხა წყლის პრობლემა, როცა ცოტა ჭირს მოსავლის მოყვანა. ელემენტარული ხა წამალი გადაჭირდება, მანეულიდან მოვაქვს. ადგილზე რო იყოს რაღაც საშუალება არის. თუ ისმინდა რომ მუშაობა ოჯახს დაეხმაროს, სამსახურო გამოშლეს. რაღაცა პოსტკასტი იმას კანაში კი შევიდა მუშაობა, მაგრამ უფრო ის ხელფასზეთა ის რომ იყოს, მეტად რომას დაეხმარო ოჯახს წერებს. მე შორს ვარ იმაზეც, რომ აქ იდეალური სიტუაციას არ ხვატავ და არ მომაჩნია რომ მე მომაჩნია ეს არის რაღაცა სამოქმედო საშუალება, მაგრამ ეს არის გარემო, სადაც ისრომებს ადამიანები და შედეგი იქნება ისრომას. ვიცა სახლი. და რა თქმა უნდა საკოლებელია ყველაფერი, მაგრამ შედეგის მომთამია. და რა თქმა უნდა საკუთარი ჭერია და საკუთარი არაფერი აღარ მოგებია. თეთრიწყაროში ისეთებიც არიან, რომლებმაც თავის დროზე აქ გადმოსახლებაზე კატეგორიული უარი განაცხადეს. დევნილების ნაწილის მხრიდან იყო სერიოზული წინააღმდეგობაც. თუმცა თეთრიწყაროში ჩასახლებიდან მალევე უკვე ამ ადამიანების ნათესავებმა ლტოლვებთა და განსახლების სამინისტროს სახლის გადაცემა სთხოვეს. მართლაც ცუდი წარმოდგენა ჰქონდა და რო დავიარეთ და რომ ნახე შემიტყვეთ ყველაფერი, უკვე გადავშვით და შემოთავაზე როგორ მომისწრო და თავში მეც არა გადავწეს გასოფო. თქვენ ყველაფერზე ვითხარით რა თქვენ მოიგულია თუ რა სახლებიო, ჩვენ დაგეხმარებითო და ამნაირად მოხდა ეს ეს ზუსტად და კომპენსაცია გამარჯობა ბოშმა. როგორ ძანდები? კარგად, როგორ არის? რა ხდება სკოლაში? რა ვიცი, ახეგვარი. ბავშვები რამდენი? ზეკვაზები ხავსო? ბავშვები რამდენი არიან? ძლიანა სკოლაში. სკოლაში, ნუ, იქნება ალბათ 300-მდე. 300 ბავშვი სკოლაში, ანუ 300 ბავშვი არის სკოლაში. კი. კარგად დატვირთული სკოლაში. კონტინგენტი კი? ის სადოსიგრალური რეალურად დათვური სამსახურის თავფასი ამ ხალხისთვის, ვითომ რო ეცოდება, ხალხს არ ეცოდება, საკუთარ პოლიტიკურ ფულებს იკეთებენ და რეალურად ხალხის ბედნიერება არ აინტერესებს და არ აღებს. შეხედავენ რამდენად ყურებადი სპექტაკლი დადგეს ეთერში, თუმცა მე არ აინტერესებს. მე მაინტერესებს რამდენი კარტოფილი მოიყვანა, რამდენი ძროხა უნდა იყოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.